საქართველოს პარლამენტში მუჰაჯირობისადმი მიძღვნილი ფოტოგამოფენა და ფილმის ჩვენება გაიმართა, რომელიც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის, პარლამენტის დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხთა დროებითი საპარლამენტო კომისიისა და შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის ორგანიზებით მოეწყო. შეხვედრა საქართველოს პარლამენტის დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ ზვიად კვაჭანტირაძემ გახსნა. მუჰაჯირობა იყო ძალიან ტრაგიკული პროცესი, რომელიც პირდაპირ უკავშირდება აფხაზი ეთნოსის მასიურ გადასახლებებს ოსმალეთში. ჯერ კიდევ 1867 წელს პირველი ტალღა, როდესაც 20,000-ზე მეტი აფხაზი გადაასახლეს რუსებმა და მეორე ტალღა 1877 წელს, როცა უკვე 30,000-ზე მეტი აფხაზი გადაასახლეს. ეს იყო ნათელი ნიშანი იმისა, რომ რუსეთის ცარიზმის პოლიტიკა სამხრეთ კავკასიაში მიზნად ისახავდა კავკასიის დაცარალებას მკვიდრი ხალხებისგან, თავისი პოზიციების გამტკიცებას სამხრეთ კავკასიაში. ეს არის სამწუხარო ისტორიული თარიღი, რომელიც ერთად უნდა აღვნიშნოთ აფხაზებმაც და ქართველებმაც. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ეს თარიღი მუდმივად, რათა მომავალში გავითვალისწინოთ, რომ ჩვენი ძალა მხოლოდ ერთობაშია. როგორც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელმა ვახტანგ ყოლბაიამ აღნიშნა, ფოტოგამოფენა ერთის მხრივ ისტორიულ ქრონიკას, ხოლო მეორეს მხრივ 150 წლის შემდეგაც აფხაზებისა და ქართველების ტკივილის გამოძახილს წარმოადგენს. მივმართავთ ჩვენ აფხაზ თანამოძმეებს, რომ ჩვენ ერთი ბედისა და ერთი სატკივარის მატარებელნი ვართ, მაგრამ ჩვენი ძალა ჩვენ შეგნებაშია, განაცხადა ვახტანგ ყოლბაიამ. საზოგადოებას სიტყვით მიმართა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ყოფილი სამხრეთ ოსეთის ოლქის საკითხთა და სამოქალაქო ინტეგრაციის დეპარტამენტის უფროსმა ზვიად ზვიადაძემ. მოგვიანებით კინოდარბაზში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის მიერ შექმნილი ფილმის მუჰაჯირების შთამომავალი აფხაზები აჭარაში ჩვენება გაიმართა, რომელიც აფხაზი და კავკასიის ხალხების ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე ტრაგიკულ მოვლენას მუჰაჯირობას ეძღვნება. ფილმში საუბარია აჭარაში მცხოვრები აფხაზი მუჰაჯირების შთამომავლების დღევანდელ ყოფასა და ქართულ-აფხაზური შერეული ოჯახების მაგალითზე, ქართველთა და აფხაზთა თანაცხოვრებაზე, ურთიერთობების მშვიდობიანი მოწესრიგების აუცილებლობაზე. ჩვენების შემდეგ ისტორიკოსებმა და საზოგადოების წარმომადგენლებმა ფილმი დადებითად შეაფასეს და ისაუბრეს საქართველოს ისტორიის ამ ტრაგიკული პერიოდის შესახებ. ღონისძიება აფხაზეთის დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში გაიმართა. სანახაობრივად, შინაარსობრივად ეს ფილმი არის ძალიან სერიოზული ნამუშევარი, რისთვისაც მე მადლობას ვუხდი ყველა იმათ, ვინც მიიღო მის შექმნაში მონაწილეობა. როგორც მომხსენებელმა გიან ჩაბაძემ თქვა, დღევანდელი ყოფა ქართველი და აფხაზებისა აჭარაში არის მაგალითი იმისა, თუ როგორ ცხოვრობდნენ, როგორ არიან დღეს და როგორ უნდა იყვნენ აფხაზები და ქართველები. იმ გოგოს გამოსვლა, რომელიც აფხაზურ ენაზე მიმართავს თავის მეგობრებს, მეზობლებს, მშობლებს, ნათესავებს იქ დარჩენილ სოხუმში, კარგად მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ ისტორიის გზით მივდივართ წინ. დღეს მნიშვნელოვან შეხვედრას ვესწრები პარლამენტში. მოვისმინე შეხვედრის მონაწილეების აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლის ვახტანგ ყოლბაიას, პარლამენტის წევრების გამოსვლები. მუჰაჯირობის ტრაგედიის შესახებ ვნახეთ ფილმი აფხაზი მუჰაჯირების შთამომავლებზე და ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებზე. მოსმენილმა და ნანახმა თანაგრძნობით განმაწყო საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ტრაგიკული პერიოდის და ქართველი და აფხაზი ხალხების მიმართ. წარსულში რომ გავიხედოთ, თქვენ დიდი ტრაგედია განიცადეთ, რომელიც არ უნდა დაგვავიწყდეს. გულწრფელად მინდა ჩემი აქ ყოფნის დროს საქართველო და იაპონია კიდევ უფრო დაახლოვდეს. ეს ფილმი, რომელიც იყო აჭარაში მცხოვრებ აფხაზებზე, მაჩვენებელია იმის, რაც მოხდა, რომ ისევ ქართველებმა ჩაიხუტეს აფხაზეთის მიწიდან განდევნილი ადამიანები. ეს არის ერთი ოჯახი. ჩვენ ზანგარად უნდა გვესმოდეს ის, რომ მხოლოდ ურთიერთობაში შეგვიძლია ჩვენ გადავრჩეთ. ეს აქსიომაა. თავარი ის არის, რომ არ უნდა დავიწყოთ ჩვენი ისტორია. უნდა გვახსოვდეს, რომ მეფის რუსეთმა თავის დროზე მოახდინა გენოციდი აფხაზეთის ტერიტორიიდანაც, აფხაზების, ლაზების და ასე შემდგომ ქართველების, თუნდაც ცხოვრობდა კერძოდ მუსულმანი ქართველების. შემდგომ ეს ყველაფერი გამეორდა უკვე 90-იან წლებში. მე მჯერა რომ დადგება დღე, როდესაც ჩვენ და აფხაზები ამ დღეს ერთად გავიხსენებთ და
ვიზეიმებთ გამარჯვებას. ღონისძიების ბოლოს აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლმა ქართული და აფხაზური სიმღერები შეასრულა.